ხრები მე. აი გერგეთის გზა. ხალხის რაოდენობა. არის? გერგეთის მეთი კაც, წმინდა ლომის წმინდა გიორგი. ბილიკი. არ დაახურეთ არ მოხსენი. ხედავ მე ცხარე. ანუ ამას უკავოს მეგონი ეკლესიას გამოსი, ხო? თავ. დაგვითავდა ბოლოს. დამეროდი. მალე მოვალ. გზაში ვარ. დაიგო. აი ეს არის იქიდან უფრო ახლოსაა, ხო? ის ახლოა, მაგრამ იქ არის სულ აღმართი, აი ეგ ძართულია რა.